Batumis მწერალთა სახლი რესტავრირებულია ფონდმა ქართულ ამორტიზებული და თითქმის დანგრეული შენობა, რომელიც 1904 წელს არის აგებული, 5 თვეში განაახლა. Აწრეულების განმავლობაში შენობაში, რომელშიც ბოლო 60 წელი აჭარის მწერალთა სახლი ფუნქციონირებს, გამაგრებითი სამუშაოები არ ჩატარებულა. Გახსნის ცერემონიას მწერლებთან ერთად ფონდ ქართულ ხელმძღვანელები და აჭარის მთავრობის თავმჯდომარეც ესწრებოდა. Ბათუმის მწერალთა სახლის ახალი სიცოცხლე ნახეთ სოფო ჟღენტისა და მანუჩარ გურგენიძის რეპორტაჟში. Აჭარის მწერალთა კავშირის შენობა, ასე იცნობენ ამ ნაგებობას ბათუმელები. Კულტურის ეს ერთგვარი ცენტრი ერთ-ერთია იმ 100-წლიან შენობებს შორის, რომელიც დანგრევას გადაურჩა. Გამორჩეული არქიტექტურის გამო მას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსიც მიანიჭეს. Თუმცა ამის მიუხედავად, რეკონსტრუქცია არასდროს ჩატარებია და მრავალი წლის განმავლობაში ძეგლი დანგრევის საფრთხის ქვეშ იყო. Შენობა, რომელსაც ახლა ვიმყოფებით, იყო მართლაც რომ ძალზედ სავალალო მდგომარეობაში. Ფონდი ქართულ დაინტერესდა ამ საკითხით და ძალიან მნიშვნელოვანი რომ ამ რეგიონში მწერალთა სახლმა შეასრულოს ის ფუნქცია რაც მას აქვს, გააგრძელოს ქართული სიტყვა და ხელი შეუწყოს ქართული კულტურის მრავალფერ განვითარებას. Ბათუმის მწერალთა სახლის რესტავრაციისათვის ფონდმა ქართულ მილიონი ლარი გამოყო და სამუშაოები კომპანია ატუმ 5 თვეში დაასრულა. კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ახალი სიცოცხლის სანახავად პრეზენტაციაზე მისულმა საზოგადოებამ შენობის ისტორია და მის შიგნით მდებარე კულტურული ცხოვრება გაიხსენეს. Ირკვევა, რომ შენობა 1904 წელს აჭარის პარტიის კომიტეტის პირველი მდივნისთვის კირილე ბეჭვაიასთვის ააგეს. ძეგლმა გაერა განვითარების სხვადასხვა ეტაპები, თუმცა საბოლოო სახით ის ერთიანი კომპლექსის სახით ჩამოყალიბდა. არქიტექტურულად სწორად იყო გადაწყვეტილი ეს განვითარების ეტაპები და რთულად წარმოსადგენიც კია ვიღაცისთვის, რომ ეს ერთიანად არ მომხდარა ამის აშენება იმდენად კარგი კომპლექსია. თავდაპირველად ერთსართულიან ნაგებობას ეტაპობრივად ორი სართული დაემატა და ბათუმისათვის დამახასიათებელი თუნუქის ფირფიტებიანი გუმბათი და სახურავი გაუკეთდა. შენობის აგებიდან ზუსტად 53 წლის შემდეგ აქ მწერალთა კავშირი განთავსდა. Აჭარის ერთ-ერთი ყველაზე უხუცესი მწერალი იხსენებს, რომ ეს სივრცე ისეთი დიდი შემოქმედების შეკრების ადგილი იყო, როგორებიც გალაკტიონი, გიორგი ლეონიძე და კონსტანტინე გამსახურდია არიან. სამწერლო შენობა არ იყო. Აქ იყო ყველანაირი კულტურული, ლიტერატურული, საგანმანათლებლო საქმიანობა. Აქ კითხულობდით ჩვენ ლექციებს, აქვე ვაწყობდით ისეთი სალონურ შეხვედრებს, სადაც იხილებოდა ამა თუ იმ წერლის ნაწარმოები. Ქუჩებს ახალგაზრდობაში მახსოვს, რომ აქ ბევრ საინტერესო საღამო იმართებოდა. Კარგია, რომ შენობა არსებობს. ეს თქვენი შენობაც არის. არა მარტო მწერლების, აქ ბევრი რამ მოხდება ძალიან საინტერესო და ჩვენ არა ვართ ძუნწი ხალხი, ღია თქვენთვისაც და ყველასთვის კარგი. მწერალთა კავშირს საკუთარი სტამბაც გააჩნდა, სადაც საბჭოთა პერიოდში ჟურნალი ჭოროხი იბეჭდებოდა. Აჭარის მთავრობის თავმჯდომარე უხუცეს მწერლებს სწორედ ამ ჟურნალის აღდგენას დაპირდა. ჩემ ხელთ არსებული ინფორმაციით ჭოროხის ჟურნალის დაფინანსება მომავალ წელს არა მარტო თუ გაგრძელდება, არამედ გაურმაგდება და აუცილებლად ჩვენ მაქსიმუმს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ჭოროხმა იარსებოს. პრიორიტეტი არის რა თქმა უნდა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების დაცვა და ჩვენ გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას. ბათუმის მწერალთა სახლის გარდა ფონდი ქართულ ბათუმში დრამატული თეატრის რესტავრაციასაც ახორციელებს. პარალელურად მიმდინარეობს მეწყერ საშიში ზონების გამაგრება ბოტანიკურ ბაღში.